Silk Road, Chupis Pinus, Urihelm Zonelis Nona, Unionist Commit Pilistis Centrus, Astumro Telegrapism Shenebloba, Oriatas Otto, Hitlis, Polos Dasrute, Barocortis Agnishno Sastumro Concept, Wolur Sarestorno Sivcepsa, the Magali Classis, Nomrebs Gaertianus. Asaves Astumros Designism, Soplus, Amquani Architecture, Ruli Compania Mushab, the Tuntamu Hedavat Imisarum, Esprotisak Mod Modernulik Neba, Silk Road, Chupi Gigmafrum, Aftenturo Bashein Archunus, the East Designer as its Pirvali Architecture, Bitemuras, Mikashavit, Alexi Meshishuli Mushab. Შენარჩუნებული იქნეს. Აჭახებად ტელეგრაფის მშენებლობაში განხორციელებულ ინვესტიციას მისი ოდენობა ამეტაბზე 60 მილიონი ევროა და ჯგუფის მთავარი იდეა თავიანთი ლოკაციებისთვის ახალი სიცოცხლის მოტანაა. Central Park Towers is project რომელსაც კომპანია Orbit ჯგუფი Block ჯგუფთან ერთად თბილისში ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე აშენებს 60%-მდე უკვე გაყიდულია. Როგორც Block ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა თორნიკე ჯანაშვილმა გადაცემა უძრავი ქონების პროსპექტში სტუმრობისას განაცხადა, დაინტერესება არსებობს როგორც საზღვარგარეთ ცხოვრები საქართველოს მოქალაქეების, ისე რეგიონის ევროპის, ამერიკისა და არაბული ქვეყნების ინვესტორებისგან. Ინტერესი დიდია პენთჰაუსებზე, სადაც კვადრატულ მეტრზე ფასი 20000 დოლარია. Როგორც შემსრულებელ კომპანიებს აცხადებენ წარმოდგენილი 4 პენთ Хаусидан Орис გაყიდვაზე ინვესტორებთან მოლაპარაკებები დასრულების ეტაპზე. Მათივე გათვლებით პროექტში გაყიდვები სრულად ორ კვირიან ვადაში ამოიწურება. Კომპანია Orbit ჯგუფის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ გაყიდვების პროცესი როგორც რეალურ, ასევე ონლაინ სივრცეში მიმდინარეობს, სადაც კომპანიის წარმომადგენლები დაინტერესებულ პირებს პროექტის სრულ პრეზენტაციას თავაზობენ. 2022 წლის 1 ნოემბრიდან კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ მომხმარებელთა უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით განაცხადების მიღება და განხილვა დაიწყო. Მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი განსაკუთრებით ელექტრონულ კომერციას არეგულირებს. კანონმა ბაზარზე არაკეთილ სინდისიერი მოთამაშეები ჩახსნა. Კანონის შედეგებზე საუბრობენ კომპანიებიც. Მათი შეფასებით, აღნიშნულმა რეგულაციებმა მომხმარებელს ელექტრონული ვაჭრობის მიმართ ნდობა გაუჩინა. მომხმარებლისთვის ნივთის ონლაინ შეძენა საფრთხესთან აღარ ასოცირდება. Ამან კი ჩეკის ზრდაც გამოიწვია. Კანონის არსებობამდე თუ ადამიანები ონლაინ მხოლოდ მცირე შეწყვეტებს ახორციელებდნენ, ახლა არც დიდი თანხების გადახდას ერიდებიან. 2022 წლის 1 ნოემბრიდან კონკურენციის ეროვნულ სააგენტოში დაახლოებით 200-მდე განაცხადი შევიდა. ხუთი თვის შედეგების მიხედვით სააგენტომ 200 განაცხადიდან დარღვევა 5 შემთხვევაში დაადასტურა. Мехминеоба Белино Сагареджос районში სოფელ კაკაბეთში მარან საფართოებზე ძალიან მალე მომხმარებელს ადგილზე უმასპინძლებს. Ამის შესახებ ბრენდის დამფუძნებელმა და მეღვინემ ბექა ჯიმშელაძემ BMG-თან ინტერვიუში ისაუბრა. Ამასთან დამფუძნებელი ამბობს, რომ კომპანიამ საექსპორტო ბაზრების გაფართოვა და წელს თავიანთი ღვინო მეცამეტე ქვეყანაში, კერძოდ ნორვეგიაში გაიტანეს. ბელინოს ღვინო ასევე ამერიკაში, კანადაში, ბელგიაში, დანიაში, ავსტრალიასა და სხვა ქვეყნებში იყიდება. ცნობისთვის, ველინო საქართველოს ბაზარზე 2016 წლიდან გამოჩნდა და ის მომხმარებელს 7 სახის ღვინოს თავაზობს. ბრენდი ექსპორტზე 2019 წელს გავიდა და მას შემდეგ მთლიანად ექსპორტზეა ორიენტირებული. კომპანია 20000 ბოთლ ღვინოს აწარმოებს და აქედან 80% ექსპორტზე გადის. Чфили Баушвис Эко Мегопрули Самосис Мцармоебели Пирвели Картули Бренди Сома Кидс Экспортзе Гаса Суладем Задеба. Ами Шезаге BMG-с Компании Дампуцнебелма Софио Туайома Ганацхата. Исит Кмит Брендис Туи Са Экспорта Мимартулеба Мнишновани Радган Картули Базрис Туи Схарисхени Экологиурат Супта Продукти Спаси Магалия. Охмар Глисвс Идвел Сунарьянова Гидабали. Кит Хуазе Ту Ромели Хвехнис Базребия Сома Кидс Туи Са Экспортот Мимзи Двели Брендис Дампуцнебели Агнишновстром Тасат Кисис Туи Эстонетиса Да Германии Базребис Атвисе Базему Шаобен. Тумца Мати Самосис საზღვარგარეთ პირველად ჩინეთში, საერთაშორისო გამოფენაზე გამოჩნდება. Сомакици ბაზარზე რამდენიმე თვის წინ გამოჩნდა. Როგორც დამფუძნებელი BMG-სთან ყובה ტექსტილის მიმართულებით 8 წლიანი გამოცდილება დაეხმარა საქართველოში პირველად ეწარმოებინათ ჩვილი ბავშვის ეკოლოგიურად სუფთა სამოსი, რომელზეც ქართული ტრადიციული ორნამენტები ამოქარგული.